პირველი კლასი, პირველი ზარი, იღება კარი, კარებთან მდგარი, პატარა ლამაზი, უდარდელი ნაზი, ცისფერ თვალება ლოყაზე ხალი, მიიწევს ლეხისკენ, პატარა ნაბიჯებით ბიჭი უყურებს, თვალებში განგიჟებით, ალბათ ასე იბადება, ნამდვილი სიყვარული, ფეთქავს გული, ზის დაბნეული, რა ვქნა, რა ვთქვა, როგორ გავიცნო, ალბათ მაინც გამარჯობით, უნდა დავიცხო, პირველი სალამი, გაცნობა შედგა, ასე პატარებს გაუღიმა ბედმა, ასე სიყვარულში გავიდა წლები, ცუდია თუ კარგი, ასეთია განაჩენი ჩენი ბავშვური სიყვარული გახდა ძლიერი არაფერი ადარდებთ ორივე ბედნიერი რას გაიგებ რას გიმზადებს მომავალში ცხოვრება სულ ერთია მათთვის რა მოელით რა მოხდება დღეს ხომ უყვართ დღეს ხომ უხარიათ ორივეს ერთი სიყვარული აბარიათ მას უყვარს ხოლოდის გული ერთს უცდის სიყვარულს ერთის მას უყვარს ხოლოდის სიცოცხლე ამოდის მზე მორიგეთ ბიჭის პირიდან სიტყვების ღერს იციამ სიტყვებზე დითხავს ფიქრობდი სიტყვებს ვალაგებდი თუ როგორ გეთხოდი გეთხვი მოკლედ მინდა თხოვ ხელი მინდა რომ გახდე მეუღლე ჩემი პასუხი დადებითი აზრი ერთია ბავშვური სიყვარული ხომ ერთად ერთია პრობლემა პირველი განსხვავება რწმენაში პრობლემა მეორე ოჯახის წინაში რა ვქნათ როგორ მოვიქცეთ სადმე გავიქცეთ გაჩერდნენ დაიბნენ ფიქრი დაიწყეს ოჯახი უარზია არ უნდათ გაგება გვიხმარს ერთმანეთი მოგვიწევს გაქცევა გადაწყვიტეს გამოიტანეს ერთი დასკვნა გამოსავალი იყო ხოლო წასვლა მას უყვარს ხოლოდის გული ერთს უცდის სიყვარულს ისდის მას უყვარს ხოლოდის სიცოცხლე დათმეს სიყვარულის თმის პირველი კლასი, პირველი ზარი, იღება კარი, კარებთან მდგარი, პატარა ლამაზი, უდარდელი ნაზი, ცისფერ თვალება ლოყაზე ხალი. ცხოვრების მომენტი თკბილი მოგონება, ის დრო, ის დღე, ორივე სენატრება, უდარდელი ბავშვობა, თბილი სიყვარული, რა იცოდნენ ეგნებოდა, ასეთი დასასრული, არ ყოფილა გამოსავალი, სადმე წასვლა, წასვლა, ამ ქვეყნიდან ყოფილა დასვლა, ერთად ყოფნის გულისთვის, გაწირეს თავი, ამ დროს ტელეფონზე ოჯახიდან ზარი, დადებითი პასუხი, სათქმელა დარეკეს, უცხო პირი პასუხობს, თავი მოიკლეს, დადებითი პასუხი, სათქმელა დარეკეს, მაგრამ გვიანია, თავი მოიკლეს მას უყვარს ხოლოდის გული ერთს უცდის სიყვარულს ისდის მას უყვარს ხოლოდის სიცოცხლე დათმეს სიყვარულის თმის სიყვარულის თმის სიცოცხლე დათმეს